ბევრი წელია უკვე, უბრალოდ შევეჩვიე, მაგრამ ყოველ ძრზე მაინც მაოცებს. ჩაის რომ დავუსხამ ან რაიმეს მივუტან ჩემ შვილს ვთქვათ და დავუდებ მაგიდასთან, კომპიუტერთან, რომელთანაც ზის. გამომხედავს და დე, მადლობა, დიდი მადლობა. და აუცილებლად, როდესაც შემოდის, რომ რაღაცის თხოვნა უნდა ვთქვათ სამზარეულოში ვარ, დე, ძალიან დიდი თხოვნა მაქვს, ჩაის დამისხავ. ეს დამოკიდებულება მისი ჩემს მიმართ გამიკვირდა კიდევაც, გამეხარდა კიდევაც და მე არ ვიყავი ამას შეჩვეული, ხო, დედაჩემ ჩემთვის უამრავი რამ გაუკეთებია და არასდროს მე მადლობა დე რომ გამიკეთე ვთქვათ, ესე არ მithქვამს და ამან შემაჩვია, ჩემმა შვილმა მე შემაჩვია და მე ძალიან მიხარია რომ აი ასეთ ძალიან მნიშვნელოვან რაღაცებს მისგან ვსწავლობ. ბევრი წელია უკვე უბრალოდ შევეჩვიე, მაგრამ ყოველ ძრზე მაინც მაოცებს. ჩაის რომ დავუსხამ ან რაიმეს მივუტან ჩემ შვილს ვთქვათ და დავუდებ მაგიდასთან, კომპიუტერთან, რომელთანაც ზის. გამომხედავს და დე, მადლობა, დიდი მადლობა. და აუცილებლად, როდესაც შემოდის, რომ რაღაცის თხოვნა უნდა ვთქვათ სამზარეულოში ვარ, დე, ძალიან დიდი თხოვნა მაქვს, ჩაის დამისხავ. ეს დამოკიდებულება მისი ჩემს მიმართ გამიკვირდა კიდევაც, გამეხარდა კიდევაც და მე არ ვიყავი ამას შეჩვეული, ხო, დედაჩემ ჩემთვის უამრავი რამ გაუკეთებია და არასდროს მე მადლობა დე რომ გამიკეთე ვთქვათ, ესე არ მithქვამს და ამან შემაჩვია, ჩემმა შვილმა მე შემაჩვია და მე ძალიან მიხარია რომ აი ასეთ ძალიან მნიშვნელოვან რაღაცებს მისგან ვსწავლობ.